Zanul maleu, cuvântul. Pule gambo, gai, bai, banco, mate, bi gauzars. Ahaut, rasuapie, ce-a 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 Surpriz! Armii vatrialo, hop, amera, ce? Da, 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 მოგესალმებით, მე ვარ გიორგი სარიშვილი და თქვენ უყურებთ ახალ ვიდეოს ჩვენს უხეშ ტესტ დრაივის არხზე. Ნუ ვინც დაკლიკეთ ალბათ იქ დაინახეთ უკვე რომ ემოთხი აყენია, ზოგი ელოდება გერმანიაში გადაღებულ ტესტ დრაივს და ზოგი ელოდება ცხელ-ცხელ ვიდეოს drag racing-თან დაკავშირებით. უხეში drag racing-ი ჩატარდა წინა კვირას და ბევრს აინტერესებს თუ როგორ ჩატარდა, რა შედეგებით და ასე შემდეგ. ზოგი დაესრო მაგ შეჭირს, ზოგი ვერ დაესრო და მაგას ყველაფერს მოგიყვებით ამ ვიდეოში. Თუმცა მე აქვე დაგასპოილერებ Vince thumbnail-ze daklikets, tken foto nakhet ro M4-tan dgavar da ki egaris chveni akhali proekti daelodet da mag qvelapers am videoshi ikhilot. Kholo rat sheekheba Germaniashi gadagebul test drive-ebs, superkarebis test drive-ebs magesat chemoktaozet. Tumtsa tskhel-tskheli drag racing-is informatsia gvindoda dagvedoda chota khnit moitmes chveni superkaris test drive, romeltsats autsvelat daudet chvens YouTube arkhse. Ekhla ukve gadavidat pirdapir drag racing-it da mere ukve M4-ze visaubro tu rato viqidet M4-i. Akhali proekti წინ არის, ამიტომ არ დასკიპოთ და უყურეთ ამ ვიდეოს. დავიწყოთ უხეში drag racing-ით, რომელიც გამართა რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე 13 ოქტომბერს და ეს იყო სეზონის დასასრული, ანუ ბოლო drag racing-ი იყო საქართველოში. Ნუ მომდევნო წელს ახალი drag racing-ებით შემოგიერთდებით, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს იყო წლის ბოლო drag racing-ი, რომელსაც ძალიან ვემზადებოდი და ძალიან გვინდოდა რომ კარგი ყოფილიყო და დეტალურად შეგვიძლია უკვე დავიწყოთ drag racing-ის განხილვა. Საქართველოში რაც კი ლამაზი ავტომობილიდადის ჩქარი, უნიკალური, აი სოციალურ ქსელში ხდება ქართული ვიდეოები, GTS-ების GTC, იქ McLaren-ი თუნდაც, იქ რაღაცა Corvette-ი C6, Ubiza Corvette-ი, რომელიც სასხლწნილა კაპოტიდან, Coros M5, Cerikas M4, ერთი სიტყვი არ მინდა რომ ვინმე გამორჩეს, მაგრამ მაგარი მანქანები, იქ Audi R8 იყო ჩემი ძმაკაცი მოსული. ასევე ყველაზე ჩქარი GLC საქართველოში და ანუ ერთი სიტყვი ძალიან ისეთი მანქანები იყო შეკრებული, ვინმე თუ გამორჩეს არ გეწყინოთ, უბრალოდ ეს პირდაპირ მოუყევი, ეხა უცებ ვინც გამახსენ და იქ რო იყო. Ძალიან ბევრი ჩვენი ახლობელი, მეგობარი და ნუ გამორჩეული მანქანები იყებდნენ მონაწილეობას. Ანუ ჩვენი მიზანი არის ხოლმე რომ იყოს ანახაობრივი ჩვენი შეჯიბრი, აქ დატვირთვა კიდე ერთხელ ბევრი გვიწერს ხოლმე, არ ვიცი, შეიძლება უცოდინრობის გამო გვიწერენ ამას, შეიძლება რაღაცა არ ვევასებით მაგიტო გვიწერენ მაგას და ნუ არ ვიცი, ყველას გონია რომ ჩვენ შეჯიბრებს იმიტომ ვატარებთ რომ იქ რაღაცა მაყუთი გვინდა მოუჭერთ. Არა, რეალურად ამ შეჯიბრებს ვატარებთ რომ ჩვენგან რაღაცა ვინ ჩვენ გულშემატკივროს, ჩვენი საკუთარი შოუ შევთავაზოთ, ჩვენი ივენთი და ღონისძიება შევთავაზოთ და ასე შემდეგ. ამიტომ ის რაც გვინდოდა გამოვიდა, ჩვენ დავაანონსეთ კიდევ რომ ტოპ 16 გვინდოდა ჩაგვეტარებინა, ანუ მონოკლასი იქნებოდა 16 ავტომობილი, 4-ვე წამყვან კლასი იქნებოდა 16 ავტომობილი. ჩვენ პროკლასის, რა თქმა უნდა, 16 მანქანას არ ველოდებოდით, მაგრამ რო ყოფილიყო დაახლოებით 6-7 მანქანა, უკვე კლასი ჩვეულებრივად შეიკრებოდა. Და ასევე ყველაზე გამორჩეული SUV რომელიც იყო, ეს იყო G-კლასი, გოგოები იღებდნენ მონაწილეობას ჩვენ drag racing-ზე. ამიტომ გააფორმეს ეს ყველაფერი და ძალიან კარგი სანახაობა შემოგთავაზეს ამ თავისი SUV კლასით, რომელმაც მიიღეს მონაწილეობა კუეთ სამყარო ავტომობილებში. ეხლა უკვე ვნახოთ კადრები თუ როგორ ვემზადებოდით შეჯიბრს.
ამიტომა რეალურად რუსთავში გვაცადა, ანუ აი გვაცადა, არ უწვიმია რომ დამთავრდა შეჯიბრი, მერე წამოწინწკლა, თუმცა თბილისში არის ხომ როგორც აი აქ რო გამოვაღე ფანჯარს დილით რო ადგები რომ შეჯიბზე რუსთავში გინდა წახვიდე ძალიან ახლოს რო არ და რო ხედავ რომ წვიმს და რაღაც ქარიშხალია, გონია რომ რუსთავშიც ზუსტად იგივეა მინდია და ამინდისგან გამომდინარე საკმაოდ ნორმალურად იყო მაყურებელი, ნუ ვიღაცა ძალიან აინტერესებდა და ამინდის პროგნოზს ჩახედეს და ჩამოვიდნენ და მაგითი კმაყოფილები ვარ. დაიწყო უკვე ჩვენი შეჯიბრი, სამწუხაროდ პირველზე სპეციალურად არ დავიწყეთ, თუმცა ჩვენ მზად ვიყავით რომ პირველ საათზე დაგვეწყო, მაგრამ ხალხი აი სუ ეგრე ხდება ხოლმე რომ აი ცოტა გვიან მოდიან, გონიათ რომ თავის დროზე არ დაიწყება და მერე იმის გამო რომ ხალხი იგვიანავს, ჩვენც გადავწიეთ 1 საათით ეგ შეჯიბრი და დავიწყეთ 2 საათზე. 2 საათზე იყო ჩვენი drag racing-ის გახსნა. როგორც კი მრბოლელები გადავიდნენ უკვე თავის სტარტთან, მერე შემოგთავაზეთ მე პატარა drift show ჩემი კორვეტით და Mustang-ით. Colorful, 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 col
Bodit 4-ve წამყვანი კლასის შედეგის მოგახსენეთ. პირველ ადგილზე გავიდა გოგა წერიკ მაზაშვილი M4-ით, აი რომ დაკლიკეთ რაღაც გაოს მაგ M4-ს. მეორე ადგილი დაიკავა ონო ცხადაძე მაგარი M8-ით. Ну, ულოცავ, ყველას ულოცავ, რა თქმა უნდა და მესამე ადგილზე გავიდა წითელი M5-ი, გიორგი ქოროღლიშვილი, იგივე ქორო. ერთი სიტყვით სამივეს გილოცავთ კიდევ ერთხელ პედესტალზე მოხვედას, კარგი დროის ჩვენებას და რა ვიცი, მომდენო Drag Racing-ის რა თქმა უნდა გელოდებით. Კიდევ ერთი გათამაშება მოვაწყეთ, ესეთი წამახალისებელი გათამაშება ვთქვა, მდინარაძემ უკვე VIP ტრიბუნასთან ორი მაისური გადააგდო უკან და ეგ მაისურის გადაგდება ერთი არის რომ სუვენირად რჩება ეგ მაისური, მაგრამ დატვირთვა და გათამაშება იყო მდგომარეობდა იმაში რომ ვინც ამ მაისურს დაიჭერდა ერთი ადამიანი გაიკატავებდა ამ GTS-ი და მეორე ადამიანი გაიკატავებდა McLaren-ით, ნოდოს McLaren-ით. Ну, რა თქმა უნდა, ეს გაკატავება, გათამაშება ამას კარგად ჩაიარა, გაუხარდა იმ ორ ადამიანს და ის მაისურის სუვენირად შეხვდა და ეხლა უკვე მთავარზე შეგვიძლია გადავიდეთ. უკვე ფინალისკენ, რა ხდება ფინალში? რა მოხდა უფრო სწორად ფინალში? დაძაბული ფინალი იყო და იდეაში ბევრი ადამიანი ვინც იქ ჩამოვიდა, ყველას აინტერესებდა ფინალში რომ მოხვედრილიყო McLaren და Mercedes-ი და ზუსტად ეგრე მოხდა. McLaren და Mercedes-ი, ანუ ჩვენი GTS-ი გავიდა ფინალში და უკვე შეგვიძლია ფინალზე დავიწყოთ საუბარი. თუმცა რამოდენიმე წუთს საგართველოს და ჩვენ ავტომობილზე გეტყვით, ვინც გულშემატკივრობდა იქ იხილეთ რომ აი ის ფინალი რომელიც ჩვენ გვინდოდა და რომელიც ხალხს უნდოდა ზუსტად ისე ვერ შედგა როგორც ყველას გვინდოდა და გეტყვით რატომ. მოკლედ ეხა არის 11 ოქტომბერი, დრაგამდე არის 2 დღე და მანქანას რომ ამოწმებდით, ნახეთ რომ პატკარობაჩნის, ანუ კოლოფის სამაქს მაგრად აქ გასხმული. ე ამან შეიძლება ის გამოიწვიოს რომ მანქანაზე გაითიშოს ლანჩი, აი სუზეთიანი. იმედია შეგვეფერება პრობლემა. აღმოჩნდა რომ ამის პატკარობაჩნი იყო გაფუჭებული. ბევრი წელს პატკარობაჩნი რა შუაშია, მაგრამ ამ შეცდომას რო ხედავს, ელექტრონული პატკარობაჩნია და ამ მანქანაზე ხო ყველგან რაღაცეები ა ჭიქის ჩასადები თუ არ მუშაობს ხო გეუბნება, ჭიქის ჩასადები არ მუშაობს და ნუ მაგის გამო ლანჩი არ ერთვებოდა, მაგრამ ვერანაირად ფიზიკურად ვერ მოვასწრებდით მაგის შეცვლას. ანუ ნუ შევეგუეთ იმ ფაქტს, რომ ფინალამდე ლანჩის გარეშე თუ მივიდოდით, კარგი იქნებოდა და ზუსტად ეგრე მოხდა. ვინც Drag Racing-ს ესწრებოდით, ნახეთ რომ დინარაძის გარბენი არცერთი ლანჩით არ ყოფილა. იყო უბრალოდ გაზით და სიმძლავრის ხარჯზე, ნუ ავტომობილებს ასწრებდა და ეგრე მივიდა ფინალამდე. მოკლედ პირველი გარბენი იწყება, მეც და მათ შორის ყველა ელდე აი ესე ვიყურებოდით ჯებირებიდან, გვაინტერესებდა რა მოხდებოდა და პირველი ლანჩის გარეშე დაიძრა დინარაძე და იმდენად მძლავრია და სტრაფი McLaren-ი რომ ლანჩის გარეშე ეს ავტომობილი ნუ უბრალოდ ვერ დაეწია. 10 და 5-ი არა ამ მანქანამ ლანჩის გარეშე და 10 და 3-ში არა ნოდოს McLaren-მა. Ну, ანუ გამორიცხული იყო ლანჩის გარეშე, McLaren-ს ეს მანქანა ვერ გაასწრებს. Ну, ლანჩითაც საკითხავი, იმიტომ რომ არ შედგა ეგ გარბენი, ხა წინასა ვერ ვიტყვი ლანჩი რო ქონოდა და გავასწრებს მსგავსი რაღაცა ყანდურა სიტყვების გამოყენება არ გვინდა, იმიტომ რომ ეგ გრამოფონშია რას იზავდა. მაგრამ ну, ლანჩის გარეშე შევეგუეთ იმას, რომ პირველი გარბენით დაწინაურდა GT Performance-ის McLaren. ნოდოს McLaren, ჩვენი მეგობარი. ეხლა უკვე მეორე გარბენია და ვაბანგზე მიდის დინარაძე, იმიტომ სხვა გამოსავალი უბრალოდ არ არის, იმიტომ რომ ლანჩის გარეშე ვერ მოუგებს, ლანჩით შანსი აქვს რომ გაასწროს. ერთი სიტყვით, ლანჩით უნდა დასტარტოა და ამის ლანჩი აკეთებს რას? აი ესე ავიდა ბრუნი და თუ გადასცა და ითიშება და ნეიტრალდება. ამიტომ ვინც იქ ესწრებოდით, ნახეთ რომ ავტომობილი ვერ დაიძრა სტარტის ხაზიდან. ერთი სიტყვით
წაგება არ არის მტკივნეული ჩვენ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენმა მეგობარმა მოგვიგო. ერთადერთი რაზეც გული დაგწყდა, ის არის რომ აი ის ფინალი, რომელიც გვინდოდა რომ შეგვეთავაზებინა ხალხისთვის, ეგ არ გამოვიდა. ანუ ის ბრუტალური ბრძოლა არ შედგა. ანუ ბრუტალური ბრძოლა ვერ შედგა და ეგ არის სამწუხარო. ერთადერთი გული მაგაზე დაგწყდა, რომ აი ორივე იდეალურად ვერ დაისტარტო, რომ გვენახა მართლა აი ვინ უფრო მაგრა ივლიდა. აი თუმცა ავტოსპორტი არის ავტოსპორტი, წაგება არის წაგება. Tehnicuri წაგება იქნება თუ იქ ზემ თვალში შემოგანათ და მაგას მნიშვნელობა არ აქვს, ვაღიარებთ რომ ნოდომ დამსახურებულად მოიგო, ახალი ბოსი ყავს ქალაქს იმენა, ახალი ბოსი McLaren-ი GT Performance-ის და რა ვიცი, ულოცავ კიდევ ერთხელ აქედან და სამომავლოდაც იმედია შევხვდებით რაღაცა შეჯიბრებებზე, Drag Racing-ზე. ესე იგი, პირველ ადგილზე უკანა წამყვანებში გავიდა ნოდო სვანიძე, მეორე ადგილზე გიორგი მდინარეძე და მესამე ადგილზე გავიდა მიშო თურმანიძე სუპრათი. სუპრაზე არ გულაპარაკია ბევრი და ეხა გეტყვით ერთ-ორ სიტყვას, რომ ძალიან გამიხარდა სუპრა რო ვიხილე მაგ Drag Racing-ზე, ჩვენ Drag Racing-ზე, იმიტომ ზოგადად სუპრამ ძალიან კარგი ემოციები დამიტო, როდესაც ჩვენ ყავდა და მაგ მანქანას ვაფასებ. ანუ კარგათაც კეთდება, ლამაზია, განსხვავებულია და თან მითუმეტეს მესამე ადგილზეც მოხვდა. ამიტომ ყველას გილოცავთ კიდევ ერთხელ თქვენ საპრიზოებს. დაჯილდოება მას ჩვეულ რიტმში ჩაიარა, ძალიან ბევრი ხალხი ესწრებოდა, ძალიან გაგვიხარდა და სპეციალურად ჩვენ დაჯილდოებისთვის, ჩვენი აუდიტორიისთვის, მის დარჩებოდა და დაესწრებოდა, ჰქონდა ესეთ პატარა სიმბოლური საჩუქრები, ჩვენი მაისურები, უხეშის მაისურები, დავარიგეთ, ანუ იქ მეორე სართულიდან ესე უგდებდით ხალხს ჩვენ მაისურებს და რავი, ძალიან კმაყოფილები იყვნენ, ჩვენ ძალიან გაგვიხარდა ეს საჩუქრები, უამრავი დავარიგეთ მაგ დღეს, აი რავი, მაიკები, მაისურები დავარიგეთ ყველა ზომის, რავი, ძალიან ბევრი. კარა კლასი ამ კაცის არის, ჩვენი დადამარებული, ჩვენი. მესამე ადგილი დაიკავა გიორგი კოროღიშვილმა. ჩიკო ვისოლის ფუჩერებით, ბენზინებით, საწოლებით და ზეინით. მეორე ადგილი ონისეთ ცხადაძე. გადავწევთ ონისესაც რადგან საჩუქრები Кока, сувари ка пазачи! Скалтова будет скукан цапуарить монаци лога дгас драг рейсинши. Давицот! LED класси! Месамирадгили! Мишо Курмаридзе!
მთავარი კიდე სპონსორები რატო არის ხოლმე საჭირო და რატო ფილტრო კარგი ღონისძიებები შემოგთავაზოთ. ევროპა ბეთ სპორტი გვერდში გვიდგას, მაგათი დამსახურებაა, რომ ეს შეჯიბრი ჩატარდა. ასევე ვისოლი ძალიან დაგვეხმარა, ვისოლი დაგვიდგა გვერდში და უღრმესი მადლობა ვისოლს და უღრმესი მადლობა ვალვოლინ ზეთეს, რომელიც სულ გვერდში გვიდგანან ხოლმე. ანუ ჩვენთან სპონსორობა არ ნიშნავს მარტო სპონსორობას, როდესაც ჩვენ რაღაც ღონისძიებას ვატარებთ და ან თუნდაც რაღაცას ვაკეთებთ, ახალი პროექტი არის, ჩვენ სპონსორებთან იმდენად მეგობრული ურთიერთობა გვაქვს, რომ აი ცდილობენ, რომ არაფერს არ გამოაკლენ და ეგ არის ჩვენთვის ძალიან კარგი მოტივაცია იმისი, რომ რაც შეიძლება კარგი და მაღალ ხარისხიანი ვიდეოები და შეჯიბრები შემოგთავაზოთ ხოლმე. ეხლა მინდა ვალონზეს ვისაუბრო და ამ მანქანის გაძლიერებაზე. 510 ცხენიდან ავიდა ეს მანქანა 1000 ცხენზე და პრობლემა არ შექმნია არაფერს. ამაზე დიდი ექსპერიმენტი ალბათ არ ვიცი ვერ ჩატარდება, აი მე long term-ში, ანუ ექსპერიმენტს თუ ექსპერიმენტი ქვია, ვერ ჩატარდება, რაც ჩვენ გავაკეთეთ. იმიტომ რომ ტესტირებები, აი ტესტირებები არის ხოლმე ყველაზე რთული, იმიტომ რომ იქ შეჯიბზე იცი კონკრეტულად რამდენჯერ მოგიწევს დადგომა და ტესტირებებზე რომ ის გადავაკეთე, წნევა უწე, წნევა ჩამოუწე, სხვა საბურავი დავაკენე, დადიხარ და დადიხარ უსაშველოდ. ამიტომ ამდენი ექსპერიმენტის მერე კიდე რომ ვიღაც გვეტყვის რომ აი რაღაცა რაზეც ასხავო, პირდაპირ გეუბნებით რომ ვალონის ვასხავთ. ამაზე უკეთეს ტესტ ვერ შემოგთავაზოთ. ეს იმას არ ნიშნავს, რომ სხვა ზეთები ცუდია ან მსგავსი რაღაც, იმიტომ რომ ჩემ ნათქვამს ყოველთვის რატომღაც ბოროტები ბოროტულად იყენებენ და კუდებს აბავენ ხოლმე. არა, რა ზეთიც გაგიხარდებათ, ის ზეთი ჩაასხით. ანუ რა ზეთიც გაგიხარდებათ. თუმცა მე არ შემიძლია არ ვთქვა, რომ ჩვენ რასაც ვიყენებ და რაზეც ექსპერიმენტები ჩავატარეთ, პრობლემა არ ქონია. აი მუსტანგის რედლაინი კი ბევრ შეჯიბრზე ჯერ არ მივლია, მაგრამ აი მუსტანგის რედლაინი ავაფეთქე, რასაც ქვია და ნუ აი ხმა არ ამოუღია არასდროს ძრავს. ანუ ზეთის პრობლემა ჯერ არ ქონია არცერთ ავტომობილს. 4 შეჯიბრიდან 2 პირველი ადგილი აქვს ამ მანქანას და 2 მეორე ადგილი აქვს. აუ მე მგონი კარგი შედეგია. დროებს თუ ჩავხედავ საქართველოს მასშტაბით ყველაზე სწრაფი Mercedes-ია. Ну, ერთ-ერთი სწრაფი ავტომობილი რო არის ეგ ახლა ისედაც ვიცით, მაგრამ ყველაზე სწრაფი Mercedes-ია. Ну, ესეთი განცხადებები ბევრს გულზე ხვდება და არ სიამოვნებს და არ მოწონს, მაგრამ რავი, რამე თუ გამომჩა და უფრო ჩქარი Mercedes-ი არის, კი ბატონო, თქვენი იყოს და ზოგადად იმ ხალხის არ მესმის, ვისაც ზოგადად მანქანის გამო შეუძლია სხვა შეურაცხყოფა მიაყენოს, იმიტომ რომ რატო ხართ ეგეთები? ერთი სიტყვით, კონკრეტულად ამ მანქანის გაძლიერებაზე მუშაობდა GT Performance. არ შემიძლია არ ვახსენო GT Performance-ის დამსახურება, რომ ამ მანქანამ სტაბილურად იარა. ანუ ჩემგან ძალიან დიდი რესპექტი და ძალიან დიდი მადლობა, რომ ნუ ესე კარგად გააკეთეს მანქანა. 2 წელია უკვე ამ მანქანას ტვინს გავაძლიერე, შეჯიბრებზე ვარბენინეთ, ხანის გავა ტურბინა შევცვალეთ და ასე შემდეგ და ჩვენ წინა ვიდეოებში დავაანონსეთ, პატარა შიფტით დავაანონსეთ, რომ ამ მანქანისთვის ეს იყო ბოლო წელი drag racing-ისთვის. ვინაიდან ჩვენ Mercedes-ის მოყვარულებს ძალიან დიდი პატივი გეცით და ყველაზე სწრაფი Mercedes-ი ჯერჯერობით საქართველოში არის ჩვენი, გადავწყვიტეთ, რომ ეს მანქანა ცოტახანი დავასვენოთ. დავასვენოთ ნიშნავს იმას, რომ როგორც არის ახლა თავისი 1000 ცხენის ზალით, ისე გვეყოლება, არ იყიდება, დარჩება უხეშ ტესტ დრაივის არხზე, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ 2025-ისთვის უკვე ახალი ავტომობილია საჭირო. ახალი სისხლი გჭირდება, ახალი ცილინდრები გვინდა, ახალი ცხენები გვინდა და უკანა წამყვანიდან გადავიდეთ 4-ვე წამყვან კლასში. ამერიკული მანქანა შემოგთავაზეთ, მით უმეტეს იცით როგორ მიყვარს ამერიკული მანქანა. და ერთი დიდი პროექტი Mustang-ის უკვე შემოგთავაზოთ. ეგ ძალაში რჩება, არიცხლება, ჩემი drift car-ი იქნება Mustang-ი და Mustang-ით მივიღებ ხოლმე მონაწილეობა სხვადასხვა drift შეჯიბრებებზე. ხოლო ეხა მთავარზე, რასაც უმიზნებდით, თქვენ ერთი სული გაქვთ ალბათ, თუ რა მანქანა იქნება, ეს იქნება BMW 1000 ცხენის ზალიანი და ჩვენ გეგმაში გვაქვს, რომ ყველაზე სწრაფი BMW ავაწყოთ საქართველოში. ამიტომ ის რაზეც დაკლიკეთ, რა სურათით შეგხვდათ, ზუსტად მაგაზე გადავდივართ. წავედით. ესე იგი, M4 competition-ი ჩაგვივარდა საქართველოში უკვე ჩამოყვანილი.
ისეთი ვარიანტი, რომ რაღაც დაგვაფიქრა, ანუ რომ ნახეთ საიტზე, რაღაცა ერთი თვალით შევხედეთ, ფასრო შევხედეთ, რაღაცაში იყოს საქმე და ეგრევე დაურაგეთ. Ну, რაჭის მანქანას რატო იყიდება ამ ფასად და ასე შემდეგ. აღმოჩნდა, რომ ეს ავტომობილი ამერიკაში შეიძინეს აუქციონზე, რა თქმა უნდა, ჩამოვიდა დასტუკული. Dastukuli mankan ro chamovidan, ro ratkomonda patrons agar mounda, imito ro meti unda damijdeso, iso eso erti ambavi, erti tsarvisi, agar mida uqidio. Dastukuli ar mindodao da uqidi am mankanaso. Chuen vinaidan quadro klassistvis avtomobils vezevdit, tam gvindoda ro 1000 khenis zaliani BMW qopiniqo, imito ro Mercedesi, anu qela mogvatsera tken Mercedesebi giqvarta BMW fexeze qidia da qide, ai qide, vins akhalia veumnebi ro chuentvis mishnoloba ara aqs brands, chuen gvainteresebs khome, zainteresov proyektebi da kardi modelebi, anu es ikneba BMW, Mercedesi, Audi tu ragatsa Chevrolet-ი იქნება, როგორც მე კონკრეტულად იმყავს, არ აქვს მნიშვნელოვანი თავარი რაღაც მოგწონდეს და პროექტისთვის იყოს საინტერესო. ამიტომ ჩვენი ყურადღება ეგრევე მიიქცია ამ მანქანას. მოვედით სანახავად, დავათვალიერეთ ეს მანქანა და ეხა დეტალურად ჩვენს გავიაროთ. მაგრამ რატო M4 და რატო დასტუკული? ვინაიდან ჩვენ გვინდა 1000 ხენის ძალიანი ავტომობილი საწყობა BMW-ში, ძრავი ისედაც უნდა გაგვეხსნა, ნებისმიერი BMW რას უნდა გვეყიდა, თანამედროვე ძრავი უნდა გაგვეხსნა, რომ გაგვეძლიერებინა ის, რომ ქონოდა 1000 ხენის ძალა და კონკურენტ უნარიანი იყოს საქართველოსში drag racing-ზე. შეჯიბრზე ვიძახი, რა თქმა უნდა, ოფიციალურ შეჯიბრზე. ვინაიდან ეს სიტუაციას გავიარეთ, თუ რატო იყო ჩვენთვის ხელსაყრელი ვარიანტი ეს მანქანა, ეხა კიდე აგიხსნით იმ საფრთხეებზე, რაც შეიძლება დაგემართოთ აუქციონზე ამერიკაში. Ну, ეს სიტყვა მე ზიზღება, არ ვიცი რატო, მაგრამ ну, ავტომოყვარულებში ესე ქვია. კუკლა, არ ვიცი, ვინ დაარქვა, იმენა მე ზიზღება ეს სიტყვა. კუკლას ეძახიან იმ მანქანას, რომელიც ლამაზად გამოიყურება, გაპრანჭულია კუკლასავით, მაგრამ დედა. Ამ შემთხვევაში პატრონმა იყიდა, ანუ ეხა რაღაც გარე დაზიანება აქვს მერე გავული, ეგონა რომ ეგ დაზიანება ქონდა და ნუ რავი ახალი მანქანა არის და ძრავი იდეალურად იმუშავებდა, ჩამოვიდა ძრავი იმენა და რავი ძრავი პროსტა დევს, ანუ სტგა, ანუ აი პროსტა ეს ჩაცოცკულია ძრავი შიგნით, არაფერს არ შვება, შეიძლება საერთოდ არაფერი არ უარგოდეს ამ ძრავს, რო გავხსნით არაფერი არ გამოგვადგეს და გადასაგდებიყო ნაგავთან მივაყუდოთ, მაგრამ ნუ რას ვიზავთ ეხა, ბევრად ძვირი დაუჭდა და ბევრად იაფად ყიდულოთ ჩვენ. Ამიტომ დიდ კომპანიებს რო ვახსენებ ხოლმე თუნდაც კავკასიის ავტო იმპორტს, რატო არის კარგი რომ ეგეთ კომპანიებში შეიძინოთ ავტომობილი? გარანტია აქვს ზრავზე და გადაცემათა კოლოფზე. ანუ თქვენ თუ გიყიდიან ავტომობილს კავკასიის ავტო იმპორტში და ესეთი კუკლა შემთხვევით, რავი, ყველაფერი ხდება შემთხვევით, ნაკლები შანსია, მაგრამ მაინც კავკასიის ავტო იმპორტში თუ ვიღაცას შემთხვევით, რავი, ვერ გაარტყა რაღაცა და ჩამოგიყვანოთ ზრავ გაფუჭებული, ზრავზე აქვს გარანტია, ამიტომ გიყიდიდნენ ახალ ზრავს. თქვენს თუ იგივე სიტუაციაში აღმოჩნდებოდა. ამ შემთხვევაში ეს კავკასიის ავტო იმპორტში არ იყო ნაყიდი და ზრავი არავინ არ უყიდა. მოვიდნენ უხეში ბიჭები და წაიღებენ ახლა მანქანას, ჩაიგდებიან, წაიღებენ ევაკუატორი. მოდი დავდეთ წავიღოთ. მოკლედ იმის თქმა მინდა, რომ ჩვენთვის იყო ძალიან კარგი ვარიანტი, იმიტომ რომ ბევრად იაფათყიდის მე პატრონი ამ მანქანას, ვიდრე თვითონ დაუჯდა საქართველოსამდე ჩამოყვანა და ჩვენთვის ეგ დროს ვიგებთ, პირველი რა არის, დროს ვიგებთ, იმიტომ რომ ტრაქტერი საწყო, ან ჩვეულებრივად რო აწყობ მანქანას, მაგალითად ჩვენ ვაპირებთ ორი მანქანის ჩამოყვანას. Ну, ერთ-ერთს უკვე ხედავთ ეს ავტომობილი, ну, რა თქმა უნდა, ჯერო გავამაზდება, მე 1000 ხენზე ავიყვანთ, ამ პირიქით არ აქვს მუშაობა, მაგრამ იქნება მკვლელი მანქანა. Და მეორე ჯერ საიდუმლოდ დავტოვებთ, იმიტომ მე თვითონ არ ვიცი და ჩვენ არ ვიცით რა ავტომობილი შეიძლება იყოს ისეთი, რომ თქვენ ჩვენ აუდიტორიას მოეწონოს. მაგრამ აუცილებელია ორი ახალი ავტომობილი ახალი წლის მერე, 2025 წელს. მოდი ახლა ბევრი აღარ ვილაპარაკო, ჩანაფიქს მიხვდით თუ რას ვაპირებთ, რა გვინდა და ტრაქს რატო ვათამაშებთ, რომ საინტერესო და მაგარი კონტენტი დავდოთ. დავიწყოთ მანქანის განხილვა, აი რაც დაგხვდა, ეს გავიაროთ ერთად. წინიდან ეს ბამპერი მოჩათლახებულია, ნუ ეხა ავარიაში მოყოლილია, ხო? ამისთვის ვიღაცა დაგაზავდა, ეგ ეგრევე დაინტრა. ფარები გადარჩენილია, ორივე ფარი აყენია, რა ვიცი. თუ აი ან ტიპს იმედი მაქვს, მაგრამ მაგას ავანთებინეთ, გარდან დამტროული არის. ბამპერსაც ახლა რო შეხედო, პატარ-პატარა ნაკაწრები აქვს. აი, ეს პატარა ნაკაწრები აქვს, რაც საგანგაშო არ არის, ეს გაკეთდება ორ წუთში ავტოგრაფში. ანუ ამას არაფერი არ ემუქრება. კიდე რა მიიქცია ყურადღება, რატომ მოგვეწონა? კარბონ კერამიკული მუხრუჭები აყენია, რაც ძალიან მაგარია, იმიტომ რომ აი
Subta cartulii variantii, roata mancana se garmo, e ba meri, agar gada ești milion soșen, chamuitano e muhruce, ia, dam taure bun baza, tu armo, e ba, magden puls, meri, arharjauro e chamuitam, tom, ruakenia, ukwe magaria. Zalian, sota saks, e garmo keramicul, în zogadat, e se ti da complete buli mancane, bi carmo a zviri, e sam, tom, beuri e se ahal sa arukwe tauskom, e visa smart larti de ba garmo keramicul muhruce, e bi, nu arukwe tauskom, e amasi zogamen, ai zalian beur puls, e urcevne, ti ghiu e mancana. Da, ce au avut muhruce, de ce trec de aici, vin s-ar da dizda, pentru nerebi arian. Amitom, ieșui ati ruoris, da, ce înșe, cu da, exalian ca guiharde, tot zalian, zuriani, complectația, carbon, keramicul, muhruce, bi. ASV, carbon, ișceri, tu aha, ger, uam, dam chat e buli, e motri competition, iar am ei sarge gonoti, e mic de buli, e imena ubisa mancana, peri, gada cruli, iar aris, carbon latari, se seti peri, se seti matoveha, his quest, gasta, zalian, vin zuria, magram. Au, clienobași, hudebit, rogori persa, e lurgia, are, sau când dragă, sunt zerski lurgia. Eha, gada, uite, tu ca na daziane baze. Dar sunt nebunii oare, ai daziane baro, nahes, misage bi, hoda, magito, moiți, un test mancan, da, imito și izine, ai taus daute. Ak rahteba, uite, ca sa si mene lazare mu uvida, ai ne. Ak pari daziane buli, ai patar za șececele, li, am asul de gamo story, ba, da, ci de la magam, sa gangașo, sa e tu tara periera. Eset mancan, su ca ipa și ei, de America și chatual gagi martva, anu, imene gagi martva. Macuci s-a rebuliat, patar zma că vezi tauebi anu, arperi, arana e problema, arahal, tosmia, ca nevda, arahal, ești aia, tic neva, ia maze samu și auro, ești cam uiți, ești tauebi s-a adgălat, s-a adgălat. Nu, pari, s-a idelia, era tocmai client gatehili, ești gatehili, da, aketa cutres, ciamotehili, am tom, marțhena, ucanas, opist, opst, asta s-a zahit, clienta ce s-a suelie. Eha, gada, uina s-a marjuinam hares. Marjuinam hares, ai, uapși arapheri, ai, sa ești tot arapheri, ai, idealul ăsta, gegoneva. Da, uite, s-a stavorit și armocolul la amto, e că e normal, ucana bamperi, ucana bamperi, au i cagdia, girar guina, ha, șeizleba, varga, șeizleba, s-a stavorit gata sa gdebie, magram, ești bamperi, ce este problema aras. E la gada, uite, ide, ești, oelaze, s-a intereso, detalze, e s-a ris savarzeli. Rogorț, carbon, keramicul, muhruce, biares, nu, zuriani, opția, completația, e savarzeli, s-a ris, nu, am mancanis, top versia, carbonis. Savarzlebi, coușebi, nu coușebi să-i zahăr. Sazurgero, gadadis, scupis funcția să-i zahăr scon beuri, iar se hoilana i sahăr bi șer, pa ragat se smagra, ce mi-e burat. Sportul i savarzlebi, șekuda, e se motche. E savarzlebi, e kena, ce nu e sami gadauget, nu soane, zustat, iman kana se kena, da, zalia vama zi savarzlebi, da, nu, au, ia sore, sa tam chati, ia se dare bit odnauda, nu, ratko, unda, vizualul, te ha beurat magaria. Saloni una catro, ai sa ești tot araperi, ci salons ai martla araperi, ai clientul de atualiu, sau arți lebi arți, cu erde bia capuce buli arți, helis da sa de bibari, arțesc carbon iar arita catro, sa ce nahe iau ce ulă bruta haliuita, dar nu torpedoți, ideal nu gomare obașia. Anu, salonze, albat, chalici se aștept să-l mugute, să arapeze, gaire, scheba, da, morcea. Ehlam, towerze, gada, uidet, și guzile, ok, zrau, ciao, hedot, ho, capot, ida, șușa, țara, stazia nebul, anu, șușa, are scolme, magarit, uini, da, imito, heda, pitugina, uveciul e original, șușa, unda, ceam uita, nu, imito, ce nu, șușa, da, sota, e juta, o să ai, agas, na, iat, sudat, anahe. Și în gagul martelor, om, telia, da, magazin, n-am luat, agar, vineri, ulept. Capot, ce e heba, e hatual, trasa cu ure, sa e tot araperia, ci sa nu capot, sunt, au, ne gori araperia, ki ga ireț heba, ma ai sa e tot araperia, ci capot sunt inda, au ha domar, fați, zdravi, ga copile, ba, ciao, i hedot. A, cutreze, și eu am cinieră, dam sau i piria, scuir scada crului, ai aga crilo ebzeț, da, capot de sare, dam sau i piri. Dan ar cenzi, agar ga mi gzelebia, magram, scuiri uecioele isa, dar sulat are, am uitat, mi-e znakat, e viagat, e psiha, tu sad medaina, haot, e spiri, uazreba, e knela ideal, roci mina. Aia se gamo i ureba, vitom araperi, aia, zdravi des, uelaperi, tau isad glasa, uelaperi, șerte bulie, uelaperi, gamo i ureba, i se rogur suna ihos. Magram vesro ce am uitat, se smankana, și am uitat, bine, asta i se tchaltan muhta, romul sa ce am visnut, am uitat, megobreptan muhta, e smankana, da, e covidan, zdravi, bolte, biski, arai, da, ce e prosta, deuso, da, aruci, da, i hin mandres, i kra, i chat, fahes, magram vesar, e schwa, e motris, zdravi, gapuce bulie, motris, ratka ma unda. Nu am zdravi, da, ha, și gne ulba, și gne trahteba, ca si și umar, si zrame, gamu god geba, și gne tu, argamu god geba, magasu, ca ui geb, tru am ui geb, tam drosta, da, ușus, magram, nu gare, da, ne ha, ragas, na, celebi, da, ca, ce geni, gamu god geba, tau, istau, te ha,
აი ხუფი გამოგვადგება, აი უხუფო ძრავს თუ რაღაცა სულ მართლა მთლიანად შესასვლელია ძრავი, უხუფო ძრავს თუ ვიყიდე, აი ხუფი გვაქვს რაღაცა იქ. ჰაერი შემშვები გვაქვს, რაღაც დინამო აყენია აგერთ უმუშაოს და ასე შემდეგ. რაღაცები რა თქმა უნდა გამოდგება, მაგრამ ზირითადად შეიძლება ხა რაღაც პორშინები და შატუნები იყოს, აი რა ვიცი, მე დედა ქონდა. ამიტომ მაგას გავიგებთ, მე არ ვიცი წინასწარ რა იქნება. თუმცა მთლიანობაში მანქანის ფასი იმდენად მისაღები იყო ჩვენთვის, რაშიც ზოგავთ დროს, იმიტომ რომ მანქანის ჩამოყვანა და გაკეთება, ეგ კიდე პრობლემა არ არის, მაგრამ მანქანის ჩამოყვანა, გაკეთება და მეორე გაძლიერება, რომ შეჯიბზე მიიღოს მონაწილეობა ადამიანმა, ეგ არის, აი ნუ რთულია რა, აი მუსტანგს ვაკეთებდი 9 წელი და დღემდე ტესტირებას გადის, რომ რაღაცეები ჩავასწორო, რომ ადამიანურად შემდეგ შეჯიბზე როცა მომინდება გამოსვა, რომ მიიღო მონაწილეობა, კიდე დრო იხარჯება და იხარჯება. ასევე GTS, ხო, GTS-ის გაუმჯობესება ხდებოდა, რა მთელი წელი. იქ ცოტა მოუმატეთ, ის ტურბინა შეიცვალა, იქ რაღაც მეთანოლი გვინდა, კეთანოლი გვინდა, იქ რა სპირტი გვინდა, იქ რაღაცა მაზაფაკა გვინდა, კიდევ ვინდა ფული გვინდა 20000 და ასე შემდეგ. ძალიან რთულია ავტომობილის გაძლიერება უმოკლეს დროში. ზუსტად ეგ იყო თავარი მიზეზი, რატომაც გადავწყვიტეთ ბარემ აქვე ამანქანის ყიდვა, რომ დრო მოგვეგოდა შემდეგი სეზონისთვის ეს ავტომობილი 2025-ის დრაგის ჩემპიონატისთვის ეს ავტომობილი რამენაირად მოვამზადოთ და მოვასწროთ, რომ მზად იყოს, რომ უხეშმა არხმა ტესტდრაივმა მიიღოს მონაწილეობა. ამ შემთხვევაში მრბოლელი გიორგი მდინარაძე. აბა გიო, შენზე ვამყარებთ ახლა იმედებს, ფსონები შენზე დაიდება, უკვე ეს BMW-ში ნიკებს, ვისაც არევასებოდი, ახლა უკვე შეუყვარდები. Ну Mercedes-ზე თავი სათქმელი თქვა Mercedes-მა ერთი სიტყვით. Mercedes-ი დრაგზე აღარ გამოვდივართ. შემდეგ წავს ოღონდ. ერთი სიტყვით კმაყოფილები ვართ, ახლა პატრონს ველოდებით, ევაკუატორსაც ველოდებით და შეგვიძლია ეს მანქანა წავიყვანოთ და მეორე დეტალები დავათვალოთ. იმედი მაქვს, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სიურპრიზები არ დაგხვდება ძრავის გარდა კიდე უკანა მხარს. უკანა მხარში გულისხმობ, ხიტში მაგალითად გადაცემათა კოლობში, იმედია გადაცემათა კოლობში თავისი აყენია და მუშა აყენია, იმიტომ რომ ვინც ეხა ძრავი შეცვალა, აუ იმას არ დაეზარებოდა ეხა კოლობის შეცვლას და თუნდაც ხიდის, ხო? ეხა მეტი ქვევით არაფერი აღარა აქვს ეხა, რავი. სუპორტები აყენია ეს კარბონ კერამიკული, ეხა კუმბარა თუ მოხსნა გაიკეთოს ტრაქში. ერთი სიტყვით იმის თქმა მინდა, რომ აუ მე მგონი რაც ჩავიფიქრეთ ის გამოგვია. ან უკვე ნახეთ თუ რა ავტომობილი ვიყიდეთ. რა თქმა უნდა, დეტალური განხილვა და მაგის გაკეთება დაშლა აწყობის ვიდეოს. რა თქმა უნდა, შემოგთავაზოთ, ეს ახალი პროექტია. კიდე სხვა პროექტებიც გვექნება უკვე ახსენე ვიდეოში, თუმცა მოდი ჯერ სპოილერად ხოლოდ BMW დავტო. Ну სპოილერი აღარ არის, უკვე განახეთ თუ რა მანქანა ვიყიდეთ და დაელოდეთ ხოლმე მაგ პროექტის ვიდეოს. ერთი სიტყვით გეგმა გვაქვს ესეთი სამომავლო, რომ დრიფტის შეჯიბრებებზე მე ისევ უცვლოდ ახალი ჩემი მუსტანგით მივიღებ მონაწილეობას. კონკრეტულად რომელ შეჯიბრებებზე მივიღებ მონაწილეობას, მაგას გეტყვით, იმიტომ რომ ნუ ეს სეზონი დამთავრდა და შემდეგი სეზონიო დაიწყება, ეხლა ყველგან მონაწილეობას ფიზიკურად ვერ მივიღებ. მითუმეტეს მანქანამას ტესტირება კარგად უნდა გაიაროს და პატარა რაღაცები ჩასწორებას უკეთებ და მაინც იხილავთ ხოლმე მაგ მანქანას დრიფტ ღონისძიებებზე. ასევე ჩვენ შეჯიბზე რო ჩავატაროთ, იქაც გამოვალ მუსტანგი. და რა შეეხება დრაგს, უკვე იცით რა მანქანა კეთდება, BMW იმედია მოგეწონათ, ეგ ემოტყი და იმედია, ძალიან დიდი იმედი მაქვს. ყოველ შემთხვევაში მიზანი გვაქვს ის, რომ იყოს ყველაზე ჩქარი BMW, ძალიან მაგარ დროში რო იარეს. ახლა გამოგვივა თუ არ გამოგვივა, ეგ არის მეორე ხარისხოვანი. დღეიდან იწყება ახალი დრაგსტერის საწყობა. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ამ მანქანას არ ვყიდით, ვინ იცის როდი შემოვაბრუნებთ ხოლმე უკანა წამყვანში. ამიტომ ნუ მოდუნდებით ბოლომდე. ეს მანქანა არ იყიდება, ისევ ესეთი ძლიერი რჩება ჩვენს არხზე. უკანა წამყვანის მრბოლელებს მოგმართავთ, რომ ძალიანაც არ მოდუნდეთ, არ მოდუნდეთ, იმიტომ რომ როდი შემოვაგორებთ ხოლმე ამ მანქანას დაბგვერილი სიფათით, არავინ არის ეს. ერთი სიტყვით დღეისათვის სულ ეს იყო. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა ყველა
მას თქვენ. Უღმესი მადლობა ჩვენ სპონსორებს, ვინც იღებდა მონაწილეობას ამ ღონისძიებაზე. Ეს არის ევროპა ბესპორტი, ეს არის ვისოლი და ეს არის ვალოლინი. Rau, izgadam chenia, da gemshvidobot, da komentarets, tken komentarets velodebi kholme, tu raime ideebi gavt, ra dagindat ro ikhilos chven arxse, vetsdebit gavitualisinebs da qvelaper shemoktavodat. Da gemshvidobebit momoval shekhvedramde. Arxis gamozera ar da gavitsot rats tavaria. Tsavedit. Dauabinaot ekha es shevagdot, rotsa davchirdeba kholme gamouqvat, mara gamouqvat garet.